სოფელ ვარხანში ბაღებში იქ სადაც სხვადასხვა კულტურები ეთესად ახლა ქვა და ღორღი ყრია. ათობით ჰექტარზე განადგურებულმა მოსავალმა ის ოჯახები, რომლებსაც ნაკვეთი დაზღვეული არ ჰქონდათ, სარჩოს გარეშე დატოვა. არასოდეს არ ვიფიქრია ეგრო დაგვეზღვი. ამის შემდეგ ვეცდებით რომ დავაზღვიოთ. ამის შემდეგ კი რა თქმა უნდა. ეხლა უკვე მივხვდით იმას, რომ საჭირო ყოფილა თურმე ეს დაზღვევა, მიწის დაზღვევა საჭირო ყოფილა. გორგოძეებისგან განსხვავებით, მის მეზობლად მცხოვრებ დემეტრაძეებსა და ნატრიაშვილებს სათესლე კარტოფილისა და გამოსაზამთრებელი პროდუქტის ყიდვა ნასესხები ფულით არ მოუწევთ. სამასკომლიან სოფელში დაზღვეული მხოლოდ ეს ორი ოჯახია. ჩემი მეუღლე დაეწყო მიწების დაზღვევა. მინტუ ძალიან კარგია, ჩემთვის ოჯახისთვის მე ფაქტიურად ეს ფული გამოვიკენე. სასუკი ვიკიდე აპტეკაში, ყველაფერი რასაც გჭირდება. Да мира შემოდგომაზე მოსავალი რომ მოდის მე ეს რა ქვია უკან ვაბრუნებთ იმ კომპანიაში. დაზღვევის ხარვეზებზე საუბრობს ანტონ კუპრაძე. სოციალურად დაუცველი ოჯახი პროგრამაში სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენლების მოუცდელობის გამო დროულად ვერ ჩაერთო. გამართულად ვერ მუშაობენ. მე ასე მგონია, მე გადავეცი 6 სექტემბერს მონაცემები და 6 მაისს მონაცემები და აგერეთ ამ 30-ში დამიზღვიეს, 30 მაისს თვის ბოლოს დამიზღვიეს, ისიც ცხელხაზე დავრეკე 3-ჯერ და მე როდისაღა გამიკეთეს. ის ვინც ნაკვეთის დაზღვევა ვერ მოასწრო ან ამაზე არც კი უფიქრია, დახმარებას მთავრობისგან ელოდება. სოფლის მეურნეობის მიმართულების ძალთან კავშირში მოგეხსენება თუ არის დღეს დაზღვევა, რომელიც სახელმწიფო მონაწილეობს, აღნიშნიდან გამომდინარე მოსახლეობას უნდა ქონოდა დაზღვეული. თანაშია შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ვალდებულება რაც არის ჩვენ დავადგეთ ძალიანობაში ამას, მივსერთ სემდგომ სოფლის მეურნეობას იგივე ინფრასტრუქტურას და სხვა ამას დღეს მე ვერ ვიტყვი რა მოხდება და როგორ იქნება. არასამთავრობო სექტორში კი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამის არასაკმარის რესურსზე საუბრობენ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები კი ირწმუნებიან, რომ პროგრამა წარმატებით ხორციელდება. სუბსიდირების რესურსი არ ეყოფა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ზუსტად ბიუჯეტი რა არის ამ სუბსიდირების, აგროდაზღვევის სუბსიდირების პროექტის, მაგრამ მაინც შეზღუდულია მთლიანად მოსახლეობა, რომ მოინდომოს, ეჭვმეპარება, რომ ახლა წლევანდელი ბიუჯეტი, ანუ რაც იყო გამოყოფილი, ანუ იმას გადაცილდება იმ თანხას. სახელმწიფოს ინტერესი არის რაც შეიძლება მეტი ფერმერი დაეზღვეს, იმიტომ რომ მთავრობის განკარგულება სწორედ აქეთ არის მიმართული და ეს მოიცავს 5 ჰექტრამდე და ხორბლის შემთხვევაში და სხვადასხვა მარცვლეულის 30 ჰექტრამდე მასივების ესე ვთქვათ დაზღვევას. სახელმწიფო მზად არის ამ შემთხვევაში, რომ რაც შეიძლება მეტი ზარალი აუნაზღაუროს. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა 2014 წლიდან მოქმედებს. სამცხე-ჯავახეთში დაზღვეული ამ დროისთვის დაახლოებით 600 ფერმერია.